მოგესალმებით, დღევანდელ ვიდეოში ჩვენ პრიმიუმ მტერს დავუწერთ მოქმედებებს. პირველ რიგში წინა ვიდეოში რასაც გავწერდით, ეს იყო ანიმაციები. მოდით ეს ანიმაციები დავამთავროთ, ასე ვთქვათ, გავუკეთოთ ტრანზიშენები. გავიაროთ კიდევ ერთხელ, რას ნიშნავს ფრინავი წერის ანიმაციების შორის პირობები, ესე იგი თავიდან როგორც მტერი კიდია და როდესაც რაღაც მანძილზე მიუახლოვდებით, ჩვენ ეს მტერი გამოგვეკიდება, გადავა ფრენს ანიმაციაში. ესე იგი ჩვენ შეგვიძლია დავამატოთ ერთ ტრიგერი, ეს იყოს თქვათ fly და flying idle-დან flying enemy fly ანიმაციაში უბრალოდ გადავიდეს fly პირობით. ხოლო flying enemy fly ანიმაციიდან არსად არ გადავიდეს, იმიტომ რომ სანამ არ დაგვეჯახება, ასე ვთქვათ, სულ ამ ანიმაციაში არის. Вот и чекнут скрипты Flying Enemy. Тут давай тут чекнут Flying Enemy. Шевелит Flying Enemy. Если бы мы здесь логика, чем Flying Enemy логика, как вот чем дигнает. ჩვენ კონდეს ორი კოლაიდერი, ერთი იყოს პერსონაჟის, ერთი იყოს ასე ვთქვათ პერსონაჟის დანახვის კოლაიდერი, ანუ თუ პერსონაჟი ამ კოლაიდერში შევა, მაშინ ეს დანახვის კოლაიდერი გაქრის და გაუჩნდეს ერთს უკვე ტანის კოლაიდერი. იმიტომ რომ ამ დროს უკვე ტერი გადადის ასე ვთქვათ მოქმედების ფორმაში და საჭიროა ტანის კოლაიდერი იმისათვის რომ ჩვენ ის დავამარცხოთ. ილუსტრაციით გაჩვენებთ იმისათვის რომ უფრო მარტივი გასაგები იყოს. ესე იგი ჩვენ ამ შემთხვევაში კოპტანის კოლაიდერია, ის კოლაიდერია. მოდით დავამატოთ ერთი კოლაიდერი კიდევ, ეს იყოს სირკლ კოლაიდერი. სირკლ კოლაიდერი გავზარდოთ. გავუკეთოთ ავტომობა. ჩვენი ოფსეტი. და ამ შემთხვევაში, როდესაც პერსონაჟი შევა, ესე იგი, როდესაც პერსონაჟი შევა ამ კოლაიდერში, ეს არის ეგრეთ წოდებული დაღვიძების ტრიგერი, თავიდან ძინავს ჩვენ. ეს კოლაიდერი, ასე ვთქვათ, გაქრეს, თავიდან არის ასეთი. ეს კოლაიდერი გაქრეს, ჩაერთოს აი ეს კოლაიდერი და უკვე გამოგვიყიდოს მტერი. ეს არის საჭირო იმისთვის, რომ როგორც გითხარით, ჩვენ შევძლოთ აი მტერთან ბრძოლა. მოდით დავუნდოთ ჩვენ კოდში და დავიწყოთ ცვლადების გამოცხადება, რომელიც შემდეგ უნდა მივიღოთ, ასე ვთქვათ, გაგჭირდება ამ ჩვენ მტერში. პირველი ჩემთვის გვჭირდება ეს კოლაიდერები. ასე ვთქვათ, სირკლ კოლაიდერები და პირველი იყოს ბუთი კოლაიდერი. ასე უბრალოდ პაბლიკ. და მეორე იყოს ელეიკ კოლაიდერი. დავუნდოთ და მივიღოთ ეს კოლაიდერები. ჩასწერს. ესე იგი ბოდი კოლაიდერი, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ გავუმოთ როგორც ეს ასე ვთქვათ კომპონენტი კიდევ ხელს მოგვაქვს და ბოდი კოლაიდერს შევობთ პირველ ელემენტს. ხოლო მეორეს მოგვაქვს მეორე შავი კოლაიდერი. ეს არის შავი კოლაიდერი. შემდეგ კიდევ რა თქმა უნდა, ანიმატორი იმისათვის რომ ჩვენ ორ ანიმაციას შორის ტრანზიცია გავაკეთოთ, public animator. ჩვენ ანიმატორი ვიცით რომ ამ შვილს ადევს sprite objects, ამიტომ მოვნიშნოთ flying enemy და გადავაწერთ პირდაპირ sprite-ი და როგორც ვიცით სკრიპტი ავტომატურად აიღებს იმ კომპონენტს, რა კომპონენტიც არის გამოცხადებული თუ ამ ობიექტს ადევს, თქმა უნდა რომელიც გადავაწერთ. ამ შემთხვევაში sprite-დან აიღო ანიმატორი. შემდეგ ჭირდება უკვე ობიექტი, რომელსაც გამოეკიდება ეს ტერიანი პერსონაჟი. როდესაც პერსონაჟი გადაკვეთავს აი ამ ტრიგერს, ამ ტერის ამ ტრიგერ ენტერ ფუნქციაში შემოა, რა თქმა უნდა, და დავიმახსოვრებთ რაღაც ობიექტში აი ამ პერსონაჟს და ამ ტრის ტელის ასოციაციო ციკლის განმავლობაში ამ პერსონაჟს გავეკიდებით, ასე ვთქვათ. მოდით გამოაცხადოთ ეს ტრიგერი. game object. რა თქმა უნდა, player object ჯერ არ ვიცით, იქნება და როდის იქნება, სანამ ტრიგერ ენტერში არ შევა ეს პერსონაჟი.
და რა თქმა უნდა გვჭირდება ესეთი float fly speed, ეს არის ფენის სიჩქარე და ერთი ცვლადი იმისათვის რომ დავადგინოთ, როდის გაიღვიძა ჩვენმა ფუნდამენტებმა იმისათვის რომ გაიგიდოს პერსონაჟი. მოდით დავწეროთ ჩვენი onTriggerEnter ფუნქცია. onTriggerEnter-ში პირველად ჩემოა, რა თქმა უნდა, მაშინ როდესაც IAM Trigger-ში შევარ, იმიტომ რომ სხვა კოლაიდერი, მეორე კოლაიდერიც ჩამქრალი. ჩამქრალი კოლაიდერი, როდესაც არ არის აქტიური, რა თქმა უნდა, არ იმუშავებს onTriggerEnter ფუნქცია. კოლაიდერი და კოლონი და მოდი так ამოიღოთ game object-ის ტაგი. ეს ობიექტ. ყველა ობიექტს, ნიუბიექტს. და ჩვენ ობიექტს ისე. აბა უსტრინგით. ეს ობიექტი და ნიუბიექტი ტაგი. და შევამოწმოთ თუ თქვათ ემ ტაგი უდრის layers. აბა layers. ماشي ესე იგი გავაგვიძოთ ჩვენი წერი ავე ექსპერიმენტ თუ და ჩვენი პერსონალის ობიექტი დავიმახსოვროთ. ესე იგი ეს ტიპი რომელიც ისაც ის ტაგიც დაემთხვა იყოს ყოფილი ჩვენი პერსონაჟი, ანუ პირდაპირ კოლაიდერ ობიექტი, რომელიც კოლიზიაში კოლიზიის ველში ფლაგს ველში წერია პირდაპირ შეგვიძლია მივარდით. ჩავართოთ ანიმაცია set trigger animacija chart-ot როგორც ვიცით ეს არის fly fly trigger-ით და მოდით ჩვენი collider-ები ერთი ორი ჩავაკეთოთ. ანუ ჩვენი trigger-ის collider-ი, awake collider-ი enabled, ეს არის ფუნქცია, როდესაც ჩვენ კოდიდან შეგვიძლია კომპონენტის ჩართვა ან გამორთვა. enabled enabled false და body collider enabled enabled true. გამოხდება ამ შემთხვევაში, ისე დაიღვიძებ ჩვენი პერსონაჟი ცვლად შეიძლება და დავიმახსოვროთ პერსონაჟს და set trigger fly. შევამოწმოთ გამოხდება კოდში. თავიდან ესე გაიშვა ანიმაცია fly guide-ო. ნახოთ. ალბათ ეს გაშვებული flying guide animation. მოდი ნახოთ რომელიც მეორე კოლაიდერი არ არის ეგრე, ამიტომ არ შემოვიდა ტრიგერში, რადგან ეს ყოველდღე პარი კოლაიდერი, ამიტომ გადავაკეთე ტრიგერად. აა ლავა ძალიან სწორად გიას არის აშკარად. მოდით გავაკეთოთ ეს ლავა. ხალი რომ არ შეგუშალოს. ესე ეს კოლაიდერი გავუშვოთ. და ის უბრალოდ ჩვენი სპრაიტის ნაწილი შესაძლებელია ჩვენ. აა ჩავარდით იმიტომ რომ კოლაიდერი არის, ამიტომ ჩვენ parent ground collider-ი უნდა გავაკეთოთ. მოდი ეს ერთ ჩვენ აქ ორი collider-ი გქონდა, ამიტომ მოდი ერთ collider-ი იყოს. ხავშოთ არ მუშაობს, არ იღებს, იმიტომ რომ layers tag-ი არ აქვს და შესაბამისად ამ tag-ი ნიშნავს რომ უბრალოდ tag-ი არ აქვს და აი ამ trigger trigger interface-ში შემოდის აი აქამდე, ანუ აქამდე მუშაობს ეს ფუნქცია. ხოლო დავა ცენტრის tag-ი იმიტომ რომ layer რომელიც სტანდარტული unit-ის tag-ია, თავიდან ყოველი პროექტი შეგვიძლია როგორც გითხარით, იქნება apply-ით დავამახსოვროთ ჩვენი პერსონაჟის პრეფაბი მივიდივართ და დაიღვიძა. ეგ პერსონა ენემი, ანუ ტერმა და ჯერჯერობით არ მოგვიდებს, იმიტომ რომ გაკეთების ფუნქცია არ დაგიწერია. მოდი ჩავამატოთ, ესე იგი სპიდი იყოს თქვა 2. ყველა გამოვეკიდოს ამ და დავწეროთ ერთი ფუნქცია, რომელიც უზრუნველყოფს ფრენას. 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 ფრენას.
აქ დავწერთ ესეთი რაღაც. Fly to character უნდა გამოვიძახოთ ყოველთვის update-ში, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით როდის დაიწყებს, ამიტომ ნებისმიერ დროს უნდა შევამოწმოთ, ასე ვთქვათ, დაღუძებული ხوار. ამისათვის ჩვენ გვაქვს ეს ცვლადი await, რომელიც როგორც იცით, თუ ხდება, ანუ ეს რა ხდება მაშინ, ხოლმე მაშინაც აი ამ ტრიგერს შეიძლება პერსონაჟი და ეს დაჭერილი აი ამ ტრიგერებში. და აქ უკვე შეგვიძლია უბრალოდ working enemies ფუნქცია გამოიყენოთ, move towards ეს კარგად ცით. და რაღაც სხვა პოზიციას შორის აკეთებს ინტერპოლაციას რაღაც სიჩქარით. ესე იგი transpoint წერტილი positions მივანიჭოთ vector. ორი წერტილი move towards. Move towards პირველ პოზიციას გადავცემთ, საიდანაც გვინდა რომ წავიდეთ, ანუ ყოველთვის ეს იქნება მიმდინარე პოზიცია. Position. ხოლო შემდეგ პოზიციას იქნება პერსონაჟის პოზიცია. ჩვენ თუ დავამახსოვრებთ პერსონაჟს ამ player object-ში და მაშინ მხოლოდ მასში როდესაც გაიგვიძებს, ესე იგი აი ამ if-ში შემოსვლის დროს ყოველთვის დაგვხვდება აი ამ object-ში პერსონაჟი, პერსონაჟის object-ის reference. Player object წერტილი transform position. სადაც ამ მოწავდით, როგორც ამ დავიცეთ, ყოველთვის გამოყვება ეს პერსონაჟი, იმიტომ რომ I am object player object წერია პერსონაჟის რეფერენს. და დრო ეს იყოს fly speed დაუნელებული time setting data times of frame shorts მანდ დრო ასე. და თუ ჩაერთები გამოვიძახეთ, მოდით ნახოთ რა მოხდება. ესეი ძინავს ეს მიდივართ და გამოგვეჭდა. ან ცოტა ჩქარა მოგდეს. ხოლო ჩვენ მოწავდით, როგორც გითხარით, ყველგან თან დაუყვება. ფინანტერიც ყავს. შემდეგ ვიდეოში უკვე განვიხილავთ პერსონაჟის ინტერაქციას აი ამ ტრეკთან, დაჯახებას და მოკვლას. კარგად ბრძანდებოდით.